როგორ გამოგვიხსნა ქრისტე? ქრისტეს ჯვარცმისას ორი ავაზაკი იყო. ერთმა ისურვა, მოუნდა, ჩათვალა, ნუ აქ სხვა დეტალები ახლა რა პროცესები მიდიოდა იქ, მაგრამ ფაქტს მივაქციოთ ყურადღება და მაცხოვართან ერთად არის და მეორეს არ უნდოდა და აი ანუ სხვაგვარად ვთქვა, აი ეს პიროვნული ღვაწლი უკვე აღდგომის შემდგომ გაცილებით ხაზგასმულია, პიროვნული ურთიერთობა ბუნების გამოხსნის შემდგომ ახალი ახლოს ეკლესიაში გაცილებით ხაზგასმულია და აი აღდგომის სიხარული ამასაც უკავშირდება, რომ ადამიანი არის თავისუფალი. თავისუფალი ცოდვისგან, თავისუფალი იძულებისგან, ყველაფერისგან თავისუფალი აბსოლუტურად. ერთადერთი მასაც ევალება თავისუფლება გამოიყენოს მართებულად, ანუ თავს დაეუფლოს, თავისუფალი გახდეს, თავის ბატონი ბრძანებელი გახდეს და არ გააბატონოს ის ცოდვები, რომლებიც აქამდე ბატონობდნენ მასზე.